მოგესალმებით. პირველ რიგში გავაკეთებ ვაჭრობის დინამიკის ანალიზს, შემდგომ კი გესაუბრებით რა არის ბირჟებზე წარმატებული ინვესტირებისთვის საჭირო. 2025 წლის იანვრიდან დღემდე ფინანსური შედეგი არის 113% ზრდა. ვაჭრობა მიმდინარეობდა სავალუტო ბირჟაზე, ფორექსზე. ვაჭრობა იყო ტრენდული. რა არის საჭირო ბირჟებზე წარმატებული ინვესტირებისთვის? ეს არის სამუშაო გეგმის, იგივე სტრატეგიის არსებობა. რას ნიშნავს შემდეგი საკითხების ცოდნას? რაში მოახდინოთ ინვესტირება? რის საფუძველზე ვიღებთ ყიდვის ან გაყიდვის გადაწყვეტილებას? როგორ დავიცვათ ფინანსები ზარალისგან და როგორ გავზარდოთ შემოსავალი? ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, როგორ ვაქციოთ ბირჟებზე ინვესტირება, მშვიდ, საინტერესო, მომგებიან სამუშაო პროცესად. შევაჯამებ. ბირჟებზე ინვესტირება საინტერესოა, როცა ის გვაძლევს ბანკის ანაბარზე მრავალჯერ მეტ შემოსავალს. მომგებიანი სამუშაო გეგმის არსებობა არის სწორედ ამის საფუძველი. გისურვებთ წარმატებულ ინვესტირებას.